რა არის და როგორ ხდება მუნიციპალური შესყიდვები. Მუნიციპალური ბიუჯეტის ეფექტურად განკარგვის მიზნით ზოგიერთ პროდუქტსა თუ სერვისს ადგილობრივი თვითმმართველობა თავად არქმის და ყიდულობს კერძო კომპანიებისგან. ხშირად გარკვეული ტექნიკა ან ინვენტარი იმაზე გაცილებით უფრო ძვირი ღირს, ვიდრე მისი საშუალებით შექმნილი სერვისი, რომლისთვისაც იგი მუნიციპალიტეტს ერთჯერადაც ჭირდება. Სწორედ ამიტომ, რესურსების დაზოგვის მიზნით მუნიციპალიტეტი ირჩევს იმ კომპანიას, რომელსაც ეს ტექნიკა უკვე აქვს და გარკვეული თანხის სანაცვლოდ შეუძლია შესაბამისი მომსახურების შემოთავაზება. მუნიციპალიტეტი ამ ტიპის შესყიდვების განსახორციელებლად იყენებს ისეთ მექანიზმებს, როგორიცაა ტენდერი და გამარტივებული შესყიდვები. ტენდერი სახელმწიფო შესყიდვის ფორმაა, როდესაც მუნიციპალიტეტი კონკრეტული სერვისის მიღების მიზნით შესაბამისი ბიუჯეტის ფარგლებში საჯაროდ იღებს შემოთავაზებებს კერძო მომწოდებლებისგან. იდეალურ შემთხვევაში კი ყველაზე ეკონომიური და ხარისხიანი შემოთავაზება აირჩევა. ტენდერის მიზანია საბიუჯეტო სახსრების რაციონალური ხარჯვის გზით სახელმწიფო საჭიროებისთვის აუცილებელი მომსახურების მიღება და ჯანსაღი კონკურენციის განვითარება. ასევე შესყიდვების მონაწილეთა მიმართ სამართლიანი გარემოს შექმნა, შესყიდვების საჯაროების უზრუნველყოფა, საზოგადოებისთვის სანდო, ერთიანი ელექტრონული სისტემის შექმნა და სახელმწიფო კონტრაქტებით ბიზნესის მხარდაჭერა. გამარტივებული შესყიდვის ფორმას კი მუნიციპალიტეტი მაშინ იმართავს, როდესაც რაიმე მიზეზით ტენდერის ჩატარება არ არის შესაძლებელი. ეს შეიძლება იხსნას ისეთი ფაქტორით, როგორიცაა მაგალითად მომწოდებელთა ძალიან შეზღუდული რაოდენობა, გადაუდებელი სიტუაცია და სხვა. თუმცა გამარტივებული შესყიდვა გაცილებით უფრო რისკიანი და ნაკლებად გამჭვირვალე მექანიზმია.